გოგოებო, ამათ შეხედეთ, თავი ჩირლიდერები გონიათ. უფ, ჯიჯი რა, მაგარი ჩირლიდერები არიან ესენი. თქვენ ადგილას რომ ყოფილიყავი, თავს ასე არ დავიმცირებდი. ყველა თქვენ დაგცინით. რა? ჩუმად მაინც გშურდეთ. ხო, ჩვენ ჩირლიდერები ვართ და თქვენ ვინ ხართ, პატარა სკოლელები? მისმინეთ, ჯობია გაჩუმდეთ. ახლა ჩირლიდერები გახდით და გონიათ ყველაფერი შეგიძლიათ? ხილად თორემ სკოლის მერე დაგხვდებით და დავილაპარაკებთ. ვინ დაილაპარაკებს თქვენ? შეხედეთ ამ ჩირლიდერებს ჯერ ორი კალათბურთელი შეყვარებულები იყვნენ, ახლა 4 არიან. მე მომწონს როგორც ცეკვავენ, გასართობია. ხო, მაგრამ იანა ბრაუსთანა. ხო, ლეილა საუკეთესო ჩირლიდერია, როგორც მოძრაობს. მორჩა გოგოებო, ამას ვეღარ ავიტან. ხო, მოდი ვაჩვენოთ ამათ ვინ არის. ხო, თქვენ თვითონ მოითხოვეთ. ვაუ, მეგობრებო, იწყება თქვენთვის მხარეს ხარ. მე ჩირლიდერების საწინააღმდეგო. აბა, პატარა, შენ თვითონ მოითხოვე. ოხ, კარგი ერთი მარიუსა. მისმინე დაბალო, ჯობია გაჩუმდე, გუშინ კასტინგიც კი ვერ გაიარე. ჩემი უკანალის ქნევა ყველას მოეწონა შენი ცეკვისგან განსხვავებით რა. მისმინე ჯული, ჩემი თუ გშურს, გირჩევ რომ არ გშურდეს. იცი რა, ლეილა, არ გავჩუმდები, ამ სკოლაში ყველა თანატოლია. გამარჯობა გოგოებო, გამარჯობა ბიჭებო. გაჩუმდი დაბალო რა. მე ვარ. გამარჯობა კაპიტანო. აი დიანაც მოდის. ხო, ახლა ყველაფერს ვეტყვით და თვითონ გაუმკლავდეს ამ ჩირლიდერებს. ხო, მოაწესრიგო საბოლოო თავისი გუნდი. გოგოებო, გაჩერდით, მოიცადეთ, ამიხსენით, რა ხდება აქ? დიანა, არაფერი, მათ უბრალოდ ჩვენი შურთ. ხო, ჩვენ ახალ ცეკვას ვსწავლობ და ისინი კიდე დაგცინიან. ხო, შურმა იცის. გოგოებო, ჩვენ არ გშურს. დიანა, უბრალოდ ეს ჩირლიდერები თავს ზედმეტის უფლებას აძლევენ. ხო, მე მაგალითად არ მადარდებ ჩირლიდერები თუ არა. ყველა თანაბარი ვართ ამ სკოლაში. გაუმკლავდი, თორემ ჩვენ ჩვენებურად გაუმკლავდებით სკოლის შემდეგ. გოგოებო, გაჩუმდით, არ ჩააშხამოთ დღეს ჩემი შესანიშნავი ხასიათი და ამჩნევთ, რომ კაპიტნის ფორმაში არ ვარ, იმიტომ რომ დღეს მე პაემანი მაქვს. მას პაემანი აქვს, დიმა, დამშვიდდი. როდის მიხვდები, რომ ასეთი ქცევით არაფერს არ აკეთებ? აჰ, კიდე ერთი არ ჩაუშხამო თურმე ხასიათი. ხო, ამათნაირია რა. დიანა, იცით რა გოგოებო, გირჩევთ შეეშვათ ჩვენს კაპიტანს. ხო, თორემ კალათბურთელებთან დაიჭერთ საქმეს. დიანა, დღეს პაემანზე სმაილიკთან ერთად მიდიხარ? ხო, რესტორანში დამპატიჟა. დიანა, ბროვასტიმაც მითხრა რესტორანში წავსულიყავით, რომელში? მარგალიტი. მეც მანდ მივდივარ დღეს, დიანა. ეს დაგეგმეს? შეიძლება. ეს გაიგონეთ, იანაც და ბრაუსიც რესტორანში მიდიან. არტო, მოშორდი უკვე იანას, გირჩევ რომ სხვა გოგო იპოვო. მეც შევაგროვებ რაღაც ფულს და წავიყვან ლეილას რესტორანში. ხო, ალბათ ერთ წელიწადში მოხდება. გოგოებო, ყველაფერი გაირკვა, დიანასთან საუბარს აზრი არ აქვს. ხო, არაფერი ახალი, ჯერ კალათბურთელები უნდა და ახლა ჩირლიდერის გუნდის ყავს. მოკლედ რა. ხო, კარგით გოგოებო, წავიდეთ და რომელ საათზე მიდიხარ? ფრთხილად, გოგოებო. და რა დროს მიდიხარ? შვიდზე, შენ? მეც? შეიძლება სიურპრიზი მოგვიმზადეს? ხო. სმაილ, მიდი, ფოკუსირდი, დღეს ერთიც ვერ ჩააგდე. ბრაუს, აბა მიდი, აიღი, ამდენს რატო ლაპარაკობ? ერთსაც ვერ ვაგდებ, მართალია. სმაილ, დღეს ხასიათზე არ ხარ. შენ თვითონ არ ხარ ხასიათზე, ბრაუს. ისე დღეს ადრე მივდივარ ვარჯიშიდან. პაემანი, ამაზე არაფერი არ გითქვამს. ხო, ეგრეა, დიანა მიმყავს რესტორანში. ვა, მეგობარო, მეც ვკითხე იანას, რომ რესტორანში წავსულიყავით. თქვენ სად მიდიხართ? საად? პირლში. უბრალოდ დიანას მიდიები უყვარს. სმაილ, მე და იანაც პირლში მივდივართ. შეგვიძლია ერთად წავიდეთ. ბრაუს, გაგიშდი, დიანასთან პაემანი მაქვს, საკმარისად ბაძავ უკვე. დიანა მიმყავს რესტორანში, შენც იანა მიმყავს რესტორანში. დიანა მიმყავს კინოში, შენც იანა მიმყავს კინოში. სმაილ, რატო ნერვიულობ? არ ვიცოდი რომ რესტორანში მიდიოდით. ეს უბრალოდ დამთხოვაა. ზუსტად დამთხოვა, ისიც მითხარი რომ იანას საჩუქარი უყიდე. კი, ეგ საიდან იცი? ბრაუს, უკვე ძალიან მაღლიზიანებ. მე დიანასთვის კაბა ვიყიდე, რომლითაც უნდა წამოვიდეს ჩემთან ერთად. სმაილი, ჩვენ ნამდვილი მეგობრები ვართ. მეც იანას კაბა ვუყიდე. ბრაუს, მოდი დავასრულოთ ეს საუბარი. თორემ მგონია რომ დიდ ჩხუბში გადაიზრდება. უცნაურია, ძალიან დასტრესილია. დიანა, ახდენს გავლენას? დიანა, შეიძლება კაპიტნის მეგობარი მე ვიყო და არა ეს ვიღაც იანა? ნასტია, დამშვიდი. საერთოდ უნდა გიხაროდეს გუნდში რომ აგიყვანეთ და კაპიტნის მეგობარი იანა იქნება. გოგოებო, საკმარისია ჩირლიდერებზე და კალათბურთელებს ყელში ამომივიდა. ოხ, დიმა, სხვაზე რაზე ილაპარაკონ, ახლა ხო მაგარი ჩირლიდერები გახდნენ. ხო, და ნასტია ჩვენი მეგობარი იყო, ახლა კიდე შეხედე, ჩირლიდერი. არც კი გვიყურებს საერთოდ. ლაპარაკზე ხო ზედმეტია საუბარი. ისე როგორც კი კალათბურთელები ჩვენ სკოლაში გადმოვიდნენ, ეგრევე პრობლემები დაიწყო. ხო, ყველა მაგათ მისდევდა. კალათბურთელები, გრუშაც კი სმაილებს მისდევდა. კარგი არა, მაგრამ დიანა, მაინც იფიქრე.
კარგი, გეყოფათ რა ამ კალათბურთელებზე და ჩერლიდერებზე საუბარი. მომისმინე დიანა, არ გავჩერდები, სანამ ისევ ჩემი შეყვარებული არ იქნები. დიანა, ხომ იცი რომ გირჩიე და შორებოდი მაგ კალათბურთელს ერთ დღესაც პრობლემებში გაეხვევი. ხო, არ მომწონს ეს სმაილი, რაღაცნაირად ფარული ჩანს. ბროვასტი კიდე უბრალოდ პოზერია, მეტი არაფერი. ჯული, მისმინე, დაანებე ბროვასტის თავი. უყურე ერთი. მისმინეთ, ვეღარ დაწყნარდებით უკვე ეს უკალათბურთელები აღარ მორჩა, ჩაიხვიეთ და საერთოდ ჩემ ჩერლიდერებს თავი დაანებეთ. ჯერ თქვენ თავს შეხედეთ და მერე ისაუბრეთ. ხო, გოგოებო, შური ცუდი რაღაც არის. უყურე ერთი, ვისი უნდა გშურდეს? ხო, რა დამღალეს. თავი მომაბეზრეს ამ ჩერლიდერებმა. მარუსა, არ შეეხო ჩემს ლეილას. ეს უკვე ზედმეტია, როგორც კი ლეილამ ბრაუსთან ლაპარაკი დაიწყო, ის სულ შეიცვალა. ჩემი ლეილა ძალიან კარგია და ის ასევე ჩირლიდერია. პატრიკ, დაწყნარდი რა, ჩემი ტიპი არ ხარ, მე კალათბურთელი მჭირდება. არა უშავს, მათი გუნდი როგორც კი დაიშლება, მერე გავახსენდებით. და როცა კალათბურთელები მიატოვებენ, ისევ მე გამომეკიდება. მისმინე არტემ, ბროვასტი მე არასდროს არ დამშორდება. ხო და მარიუსა, ჩვენი გუნდი არ დაიშლება, იმიტომ რომ ჩვენ საუკეთესოები ვართ. მისმინე, თუ ფიქრობ რომ ყველაზე მაგრები ხართ, ძალიან ცდებით. ლეილა, არც კი შეხედო მათ, ისე მოიქცეთ ვითომ აქ არ არიან. სმაილ, მოიცადე. ბრაუს, შემეშვი, გითხარი რომ პაემაზე წასვლა მხოლოდ დიანასთან ერთად მინდა. სმაილ, რატომ ხარ გაბრაზებული? მაინც ერთ და იგივე რესტორანში ვიქნებით, შენ დიანასთან იქნები, მე დიანასთან, ერთად ვიქნებით. ბრაუს, არც დამაწყებინო და იმედი მაქვს რაკაბას დიანას უყიდე, ეგ არ უყიდე იანას. არა, მე იანას მდიდრული ვუყიდე. ხედავ, ეს მდიდრულია. დიანა, დღეს რადგან პაემანი გვაქვს, ესე იგი ვარჯიში არ იქნება? ხო, რა თქმა უნდა ვარჯიში არ იქნება. დღეს პაემანი მაქვს სმაილიკთან. ხო, და მე ბროვასტისთან. თან სიურპრიზი აქვს ჩემთვის. ხო, სმაილიკსაც აქვს ჩემთვის სიურპრიზი. გამარჯობა, ბიჭებო! ლეილა, ნახე რა საყვარელი წყვილები არიან. ხო, რა თქმა უნდა, ჩირლიდერები და კალათბურთელები. შემზიზღდა უკვე რა. ხო, თითქოს ძალიან მაგარი ვიღაცები არიან. კარგით გოგოებო, არც უყუროთ. არ ვიცი, პაემნამდე ვაწამოთ ის კალათბურთელები. დიმა, დამშვიდი, თორემ გაგაგდებენ სკოლიდან. დირექტორმა უკვე გაგაფრთხილა. ეს ბრაუსი უკვე აქაა. ხო, არტო, მიდი დაელაპარაკე როგორც კაცი. როგორც კაცი, ის კალათბურთელია, ძლიერია. ლეილას რომ კალათბურთელი ეპოვა, მას ეგრევე დაველაპარაკებოდი. აბა სმაილიკ, ჩვენი გეგმა რომ რესტორანში წავიდეთ, არა? რა თქმა უნდა, ისე ეს შენთვისაა. ჩემთვის, მართლა? კი. მაგარია და რა არის? ეს კაბა. კაბა? და რა ლამაზი საყურეებია და ამ ყუთში რა არის, მძიმეა? რა, ფეხსაცმელები. მე სმაილიკ, საუკეთესო ხარ. აბა ბროვასტი, ჩემთვის გააქვს საჩუქარი? საუკეთესო. ბროვასტი, სულ ვიცოდი რომ საუკეთესო იყავი. კარგი სმაილიკ, 5 წუთი დამევალ და უცბად გამოვიცვლი და შემდეგ წავიდეთ რესტორანში. ბროვასტი, არაფერი არ თქვა, ძალიან მალე დავბრუნდები. სმაილ, ესე იგი ერთად წავიდეთ რესტორანში? ბრაუს, უკვე გითხარი, პაემაზე დიანასთან ერთად წავა. ვაუ,იანა, ამ კაბას შეხედე. ძალიან მომწონს, როგორი ბჭყვიალა და იასამნისფერია და ფეხსაცმელები ძალიან მომწონს. ვაიმე, რა კარგია.იანა, არ გამოიცვალე? პაემანზე ხომ მიდიხარ, იქ ბროვასტი გელოდება. და რითი წავიდე დიანა? ამით? ღმერთო ჩემო, მისმინეიანა, შეიძლება ბროვასტის რაღაც აერია უბრალოდ. მიდი და კითხე, ეს უნდა ეჩუქებინა? მართალია, წავალ და ვკითხავ, ამ რაღაცით დერეფანშიც კი არ გავალ. ხო, ბროვასტის გემონება მართლა არ ქონია. თან 21 საუკუნეში ვცხოვრობთ. ეს კაბა საერთოდ საიდან მოიტანა, სად იპოვა? ზუსტად დიანა, თან მითხრა რომ რესტორანში რო წავალთ, იქ ყველაზე ლამაზი გოგო მე ვიქნები. შეიძლება არ ვუყვარვარ და ეს კაბა სპეციალურად მაჩუქა? კარგი იანა, მისმინე არიტირო. მე თვითონ წავალ და ვკითხავ, ეს რანაირი კაბა მოგიტანა. კარგი, ოღონდ უთხარი რომ აქ არ შემოვიდეს. არ მინდა რომ ესე დამინახოს და დამცინოს. არი ნერვიულო იანა, შენ ჩემი მეგობარი ხარ, იმედებს არ გაგიცრუებ. დამევალ და მალე მოვალ. სმაილიკი დიანასთვის რა კარგი შეყვარებულია და ჩემი ბროვასტი კიდე ან გემონება არ აქვს, ან კიდე მართლა სპეციალურად მომცა ეს კაბა. არა, მეგობრებო, დიანა და სმაილი პაემაზე არ წავლენ. იცი რა ლეილა, ჩვენი კაპიტანი საუკეთესოა. ყველა მიცოდეს რომ ჩირლიდერები ყველაზე კარგები არიან. ხო, ყველას შურდეს ჩვენი სილამაზის. ახლა დიანა გამოვა და ულამაზესი იქნება.
აბა როგორია? დიანა, შენ საოცარი ხარ. მადლობა, სმაილიკ, მართლა საუკეთესო ხარ და ძალიან მიხარია, რომ რესტორანში მივდივართ. ვაუ, ჯიჯი, ცოტა დამშვიდდი. მინდა და ვუყურებ. დიანა, იანა სად არის? მინდა ვნახო ის როგორი ლამაზია. პროვასტი და შენ უნდა დაგელაპარაკო. დიანა, რას გულისხმობ, ბრაუს უნდა დაველაპარაკო? ჩვენ პაემაზე მივდივართ. დიანა, რა მოხდა? სმაილიკ, დამელოდე, პროვასტი, ეს რა მიუტანე იანას? რა, კაბა? კაბა და რომელ ბაზარში იპოვე? რა ბაზარი? მე ის მაღაზიაში ვუყიდე. მაღაზიაში ესეთი კაბები მხოლოდ მოხუც ქალებს აცვიათ. დიანა, რაზე ლაპარაკობ? ის ყველაზე მდიდრულია, მათ ესე მითხრეს. ყველაზე მოდური, ესე იგი ფიქრობ რომ ის კაბა მოდურია? იანა ტირის საპირფარეშოში ეშინია რომ არავინ არ დასინოს. ლეილა, სწორად გავიგე, იანა ტირის? ხო, შეიძლება ბროვასტის საჩუქარი არ მოეწონა. ღმერთმა მკალთ ბურთელ ბროვასტის წესიერი საჩუქრის ყიდვაც არ შეუძლია? გოგოებო, გაიგეთ, ერთ-ერთი ჩირლიდერი ტირის. ხო, თურმე კაბა არ მოეწონა. ხო, გოგოებო და ეს ჩირლიდერები ფიქრობენ რომ მაგრები არიან. იანა დებილია, მე რომ ის პაემაზე დამეპატიჟებინა, მას ყველაზე მდიდრულ კაბას ვუყიდიდი. არტომ დამშვიდდი, იანა, იმიტომ გადაგაგდო, რომ შენ არასდროს არაფერს არ ყიდულობდი. მე არ მომწონს დიანას კაბა, სმაილს საერთოდ არ აქვს გემოვნება. ხო, ძალიან ბრჭყვიალა და იასამნისფერია, ჩემი ბებია მაგას არ ჩაიცომდა. პროვასტი, არ ვიცი როგორ, მაგრამ უნდა მიხვიდე და დააწყნარო, რომ შენთან ერთად პაემაზე წამოვიდეს. დიანა, უბრალოდ ნება მიეცი, რომ ჩაიცვას და წავიდეთ. დიანა, მას არაფერი აღარ აუხსნა, უბრალოდ წავიდეთ. იქნებეს უკეთესიც იყოს, რესტორანში აღარ მოგვეწებებიან. მოიცადე სმაილიკ, პროვასტი, იცოდე რამე მოიფიქრე, თორემ ყველა ჩვენ დაგვრცინებს იმ რესტორანში. კაპიტნის მეგობარს ვერ ვხედავ მე. ხო, ვინ ტირის იქ ესე ხმამაღლა? უი, ჩვენი იანა ტირის. ახ, ნახე რა, უკვე ყველა იცინის. ხომ ვიცოდი. დიანა, ფსტ. იანა, სად არის შენი ახალი კაბა? რა მოხდა? ცუდი ზომა იყო? ვაიმე ბროვასტი. დიანა, ნება მიეცი თვითონ მიხედონ ამას, ჩვენ წავიდეთ. არა სმაილიკ, სამწუხაროდ დღეს რესტორანი არ იქნება, იმიტომ რომ არავინ არ დასინებს ჩემს მეგობარ იანას, გასაგებია? გაიგეთ? დიანა, ეს მხოლოდ მათი პირადი საქმეა. ჩვენ წავიდეთ. არა სმაილიკ, ჩემს მეგობრებს მე ვერ მივატოვებ ასე და შენ კიდე ბროვასტი ზოგჯერ ტვინი ჩართე. ოახ, ბროვასტი, შენ ყველაფერი გააფუჭე. სმაილ. გოგოებო, ერთად ჩვენ ძლიერები ვართ. ხო! წავიდეთ იანა დავამშვიდოთ, ხო? იანა. რა დიანა, რა გითხრა? არაფერი იანა, უბრალოდ გემოვნება არ აქვს ამ ტანსაცმელებში. ხო, ნამდვილად, ახლა ვხედავ მაგას. მართალია, ამასთან ვერ ჩავიცვამ, ყველა მე დამცინებს. და დიანა, შენ აქ რატომ ხარ? რატო არ მიდიხარ სმაილიკთან ერთად რესტორანში? არანაირი რესტორანი დღეს იანა, ჩემს მეგობარს ასე ვერ მივატოვებ. თან ერთად წავიდნენ თუ უნდათ. მართლა დიანა? რა თქმა უნდა, შენ ხომ ჩვენი მეგობარი ხარ? ხო, ჩვენ ჩირლიდერები ვართ. ერთად ძლიერები ვართ. ბავშვებო, გამოიწერეთ არხი და ლაიქეთ ვიდეო და აუცილებლად დააჭირეთ ზარს. კარგად! ბურთი! გოგოებო, ჩვენ ჩირლიდერებად აგირჩიეთ, იმედები არ გაგვიცრუათ, მოგკლავთ. გოგოებო, არ გააფუჭოთ არაფერი, ჩვენი გუნდი ძლიერია. სად არის დიანა? მან იცის რომ აგვიანებს? ის აგვიანებს. არ ვიცი რატომ აგვიანებს, ჩემთვის არ დაურეკავს. ჩვენ უნდა დავურეკოთ, ივენთი მალე დაიწყება. ბავშვებო, რაღაც პრობლემაა, დიანა ასე უაზროდ არ დაიგვიანებდა. წავიდეთ დარბაზში, იჩქარეთ, ჯერ ჩირლიდერების გამოსვლა, მერია შეხვედრა. ხო, ჩემი ტელეფონი ზემოთაა, დიანას დაურეკავ. საერთოდ ესმის რომ კაპიტანია, არ უნდა შეგვარცხინოს. გოგოებო, ჩვენ შეგვიძლია ჩირლიდერები ვიყოთ, მაცავით გავაკეთებთ კალად ბურთი. გოგოებო, ჩირლიდერები არ ხართ, ჩირლიდერები ვერ იქნებით, ვინ უნდა აქციო? ხო, ზედმეტად მძიმეები ხართ, ჩემი ლეილა ფუმფულა. თქვენ რა, ნერვებს გვიშლით? ჩვენ რა, ჩირლიდერები არ ვართ? თქვენ უბრალოდ სუსტები ხართ, მაგიტომაც ვერ აგვისვრით. კარგი, რა ჩვენ არ გეხებთ და არც თქვენ არ შეგვექვთ. თქვენ ჩირლიდერები არ ხართ, რატო ნერვიულობთ რომ ჩირლიდერები არ ხართ? ისე დღეს თამაშია, ვინმე კალათბურთელებს მხარს უჭერთ? არა. რა, დღეს არის თამაში? ხო, ფინალია. გოგოებო, არ მინდა რომ ამ ჩირლიდერებმა იქვე იტრაბახონ. მეგობრებო, მე წავიდოდი და ვუყურებდი, ხომ იცით, დიანა კაპიტანია, მაგრამ არ წავალ პრინციპის გამო.
მეგობრებო, მე წავალ, ლეილამ უნდა იცეკვოს ასე. ხო, პატრიკ, ზუსტად ასე. მეგობრებო, ვინმე მდიანა ნახეთ, დღეს ჩემპიონატი გვაქვს და არ ჩანს. არა, ჩვენ არ გვინახავს. სმაილ, მათთვის არ უნდა გეკითხა. ხო, ისინი თავხედები არიან. იქნებ რაღაც მოხდა, რატომ არ არის დიანა? მეგობრებო, ნერვიულობ, თუ არ გამოჩნდება თავის გუნდში არ ცხუნ. დიმა, მათზე რატომ ნერვიულობ? მოიცადეთ, გოგოებო, დიანა დღეს სკოლაში არ არისო. ესე იგი შეგვიძლია ეს ჩერილდერები დავამარცხოთ. ჯიჯი, როგორ? მოდით აქ. ჰეი, გოგოებო, თქვენ რას ელოდებით? კი, მალე დავმოვიდეთ. ძალიან უცნაურები არიან. გამარჯობა დიანა, სად ხარ? რას გულისხმობ? გუნდს ყველაფერს ჩაუსლი. შენ ჩირლიდერების კაპიტანი ხარ და გამოსვლა 20 წუთში იწყება. გოგოები შენ გეოდებიან. კარგი, გნახავ. კარგი, ნუ ნერვიულობ, იმედებს არ გაგიცრუებთ. მთელი ღამე ვარჯიშობდი და ყველაფერი ვისწავლე. კარგი, ფორმას ავიღებ და მოვალ მალე თქვენთან. მოიცა რა? სად არის ჩემი ფორმა? იქნებ აქ. იქნებ აქ. ჯანდაბა აქ არ არის. მე მგონი გოგოებმა აიღეს. კალათბურთი. ბავშვებო, ვაიმე, ბოდიში რომ დავაგვიანე, ძალიან ცუდი საცობი იყო. მე მგონი 2 საათი ვიყავი გაჭედილი. სმაილ, აი შენი კაპიტანიც. გამარჯობა, დიანა, 15 წუთი დარჩა, დასაცმელი გამოიცვალა. კარგი, გოგოებო, მომეცით ჩემი ფორმა. რა? დიანა, რა ფორმა ჩვენ არ გვინახავს. ხო, გამოიცვალეთ და პირდაპირ აქ მოვედით. დიანა, შენი ფორმა შენს კაროდაში იყო. გოგოებო, მე ხუმრებით? ახლა ხუმრობის დრო არ არის. ჩემი ფორმა მჭირდება. მიდით იჩქარეთ, უნდა წავიდე და გამოვიცვალო. დიანა, შენი ფორმა ჩვენ არ გვაქვს. ხო, არა გვიღია. დიანა, შეამოწმა შენი კარადა? გოგოებო, რას გულისხმობთ? ახლა ხანს შევიხედეთ ჩემს კარადაში, იქ არ არის. სმაილ, შენ ხომ არ გინახავს? გოგოებო, შეწყვიდეთ დაცინვა. 15 წუთში გამოსვლა გაქვთ, მიეცით კოსტუმი. სმაილ, ჩვენ არა გვიღია. დიანა, სახლში ხომ არ დაგრჩა?იანა, კარადაში იყო და ვინახე. ხო, მაგრამ ასე უცბად ხო არ გაუჩინარდებოდა. მეგობრებო, აქ რა ხდება? გაემზადეთ. მოიცადე ბრაუს. დიანას კოსტუმი არსად არ ჩანს. ჯანდაბა, ბავშვებო, ფორმა არ მაქვს, მხოლოდ 15 წუთი დაგრჩა. რა გავაკეთო? დიანა, შეგიძლიათ ჩემი მეორე ფორმა ჩაიცვა? ან ჩემი? დიანა, არი ნერვიულა, ვიპოვით. გოგოებო, თქვენ კარგად ხართ, კაპიტანია, კიდევ ექნება კოსტუმი. კარგით, ბავშვებო, მაშინ ჩემ გარეშე ივარჯიშეთ და წავალ ჩემ კლასში ვიკითხავ. იქნებ ვიღაცას რამე აერია და ჩემი აიღო შემთხვევით. ასე უაზროდ ხომ არ გაუჩინარდებოდა. სადღაც სკოლაში იქნება. მე დაგეხმარები, წავიდეთ. მალე დავბრუნდებით. ჯანდაბა, გოგოებო, დიანას გამო ძალიან მწუხვარ. კარგით რა, მე დარწმუნებული ვარ თითქმის რომ სახლში დარჩა. ხო, მაგრამიანა თავის კარადაში იყო. ვნახე, ვიღაცამ მოიპარა. ან ვიღაცამ გადაწყვიტა რომ დასცინოს დიანას. კარგით, გოგოებო, არ ინერვიულოთ. თუ დიანა თავის ფორმას ვერ იპოვის, ეგ იმას არ ნიშნავს რომ მონაწილეობას ვერ მივიღებთ. მაგრამ კაპიტნის გარეშე როგორიანა? ხო,იანა არ გამოვა, კაპიტანი გვჭირდება. თან თუ კაპიტანი არ ყავს, შემიძლია ვიყო კაპიტანი.იანა, როგორ შეგიძლია? დიანა არის ჩვენი კაპიტანი. ხო,იანა, რა გჭირს საერთოდ? გოგოებო, ჩვენ ჩერილდერები ვართ, ყველაზე ძლიერი გადარჩება.იანა, ეგ არ არის სწორი. ხო, რას აკეთებ? პროვასტი, მისმინე, თუ დიანა ვერ იპოვის თავის ფორმას, არ მინდა რომ ჩემი გუნდი იმედგაცრუებული დავტოვო. შეიძლება მე გავხდე კაპიტანი? იპოვის დიანა თავის კოსტუმს და თქვენც დადგამთ. პროვასტი, თუ ვერ იპოვის, დარწმუნებული იყავი რომ შეგიძლია მენდო. იანა, მიუხედავად იმისა, რომ კაპიტანი არ ხარ, ჩემთვის მაინც საუკეთესო ხარ. დიანა, არი ნერვიულო, შენი კოსტუმი სკოლაში იქნება. ისე ხო ხარ დარწმუნებული რომ სახლში არ წაგიღია. სმაილ, გიჟი გონი ვარ, ვიცოდი რომ დღეს ქონდა შეჯიბრი, ამიტომ დავტოვე ჩემს კარადაში, მაგრამ ახლა გაუჩინარდა. ახ, უეჭველი ვიღაცამ მოიპარა. დიანა, კარგი გეყოს, ნუ ნერვიულობ. კლასში შევალთ და ბიჭებს ვკითხავთ, იქნებ რომელიმე მაიღო. კარგი, იმედი მაქვს ვიპოვით ჩემ ფორმას. კალათბურთი, ჯიჯი, შეგიძლია გაჩერდე? ჯიჯი, შეწყვიდე ყვირილი, არ ხარ ჩირლიდერი. დიმა, ახლა კარგად მომისმინე. საიდან იცი რომ მე არ ვარ ჩირლიდერი? შეიძლება არ გვავდე, მაგრამ ჩირლიდერის სული მაქვს. გასაგებია ყველაფერი? ჯიჯი, მე შემეშვი. ჯიჯი, შენ თუ ჩირლიდერი ხარ, მათთან რატომ არ ხარ? ჯიჯი, გაიქეცი, იწყება უკვე შეხვედრა, შენს გარეშე ვერაფერს ვერ იზამენ. ყველაფერს ნახავთ, ჩემი დროც მოვა. კალათბურთი. ჯანდაბა, იანაც ეკვავს იქ. უკვე ჩირლიდერი. ხო, კალათბურთელებთან ერთად ცეკვავს. ხო, ჩემი ლეილაც იქ ცეკვავს.
ამ გაკვეთილის მერე ეგრევე მასთან გავიქცევი. მიდი, გაიქეცი. შენ არ ადარდებ კალათბურთელებთან ერთადაა. და რა, მე როცა მივალ დაავიწყება ის კალათბურთელები. ბავშვებო, მისმინეთ, ვიცი რომ ახლა ძალიან კარგი მეგობრები არ ვართ, მაგრამ გთხოვთ, თუ ჩემი ფორმა ნახეთ, მითხარით რა. შეხვედრა გვაქვს, ვინმეს დიანას კოსტუმი გინახავთ? მე არ მინახავს. დიანა, რომ ვიცოდე გეტყოდი, მაგრამ შენი კოსტუმი არ მინახავს. არც მე მინახავს. დიანა, მომისმინე, შენ ხარ ჩირლიდერი, ამიტომ შენ ნივთებს კარგად უნდა მოუარო. მისმინე, ჯიჯი, ჩემ ნივთებს ძალიან კარგად ვუვლი, ჩემი ფორმა კარადაში ჩავდე, მაგრამ დღეს იქ არ არის. დარწმუნებული ვარ, რომ ვიღაცამ მოიპარა. მეგობრებო, იცოდეთ, თუ გავიგებთ, რომ რომელიმე მოიპარეთ კოსტუმი, ამას ძალიან ინანებთ. დიანა, წამოდი, ახლა მეათ ეგეს ვკითხოთ. ჯანდაბა, საწყალი დიანა, ძალით გაუკეთა ვიღაცა. გოგოებო, თქვენ არაფერი არ იცით? დიმა, ჩვენ საიდან უნდა ვიცოდეთ, სად არის შენი დიანას კოსტუმი? ხო რა, შეეჩვია, არ გვადარდებს დიანა საერთოდ. მეგობრებო, აბა რომელმა იცით, სად არის დიანას ჩირლიდერის კოსტუმი? ხო, ბავშვებო, გთხოვთ, თუ რამე იცით, მითხარით, გაქრა და მე კიდე შეჯიბრი 10 წუთში მაქვს, გთხოვთ. მე არ ვიცი, არ ამიღია. ეს ჩემი ლეილა არ ყოფილა. დიანა, საიდან უნდა ვიცოდეთ, სად არის შენი კოსტუმი? ჩვენ ჩირლიდერები არ ვართ. მეგობრებო, ეს არ არის კარგი. ვინმე ხომ არ დაგინახავთ გასახდეთან ახლოს. ჯანდაბა, ბავშვებო, დარწმუნებულები ხართ რომ არ იცით? ვერ მივიღებ დღეს მონაწილეობას შეჯიბრში. არ ვიცი. კარგი დიანა, არ ინერვიულო, ახლა სხვა კლასებში ვიკითხოთ. კარგი. გოგოებო, შანსი მომეცით, დარწმუნებული ვარ, რომ მე უკეთესი კაპიტანი ვიქნები. იანა, შენ რატო უნდა იყო კაპიტანი? მეც შემიძლია ვიყო. ხო, მაგრამ გოგოებო, თუ ამაზე ვსაუბრობთ, თქვენ რატომ? მეც ვიქნები კაპიტანი. რა? გოგოებო, დამშვიდით, მისმინეთ, დიანა აქ არ არის. ესე იგი, თავისი ფორმა სახლში დარჩა. დღეს მომეცით უფლება მე ვიყო კაპიტანი და ხვალ შენ იყავი და ესე. იანა, ძალიან მაკვირვებ, შენ დიანას მეგობარი ხარ, მაგრამ თუ ამაზე ვსაუბრობთ, მე ვიქნები კაპიტანი დღეს. ხვალ მე ვიქნები მაშინ და იანა, შენ ბოლო იქნები. გოგოებო, მორჩით, მე ვარ დიანას მეგობარი და მე ვნახე როგორ სწავლობდა კაპიტნის ცეკვას და თქვენ არა. არა გოგოებო, ეს ზედმეტია, ჩვენ ჩირლიდერები გავხდით და ახლა მზად ვართ გავყიდოთ ერთმანეთი იმისთვის, რომ კაპიტნები გავხდეთ. ხო, ნასია, მაგრამ ეს არის საიდუმლო ჩირლიდერის ცხოვრება, ყველა თავისთვის. ხო, საიდუმლო ჩირლიდერის ცხოვრება. მე ვარ დღეს კაპიტანი. გოგოებო, რამდენიმე წუთი დარჩა, სად არის თქვენი კაპიტანი? საყვარელო, მე ვიქნები დღეს კაპიტანი. იანა, ეს ცუდი იდეაა. ჯანდაბა, ლეილა, იანა ძალიან შეიცვალა. ნასტია, ხო, მაგრამ დღეს ის იქნება კაპიტანი, მაგრამ ხვალ ყველაფერს გავაკეთებ, რომ მე ვიყო. გოგოებო, სამწუხაროდ ვერ ვიპოვე ჩემი ფორმა, ამიტომ თქვენი ერთ-ერთი მომეცით და ისე ვიქნები კაპიტანი. ხო, ვიღაცამ დიანას კოსტუმი მოიპარა. იანა, მიეცი შენი კოსტუმი დიანას. ვაიმე, დიანა, სულ დამავიწყდა, გუშინ პასტას ვჭამდი და შემთხვევით კეჩუპით დავსვარე, ამიტომ ვერ მოგცემ სამწუხაროდ. ჯანდაბა, ნასტია, შენ? აუ, დიანა, მაპატიე, დედა ჩემაგარეცხა. ჯანდაბა, რა საშინელებაა და ლეილა, შენი კოსტუმი ნორმალურადაა? დიანა, კი, ნორმალურადაა, მაგრამ რეზინა არის გაწყვეტილი. ჯანდაბა დიანა, ახლა რა უნდა გავაკეთოთ? მსაჯი კაპიტნობიდან მოგხსნის და ჯგუფიდანაც. მეგობრებო, არ ინერვიულოთ, იანას შეუძლია დიანას შეცვალოს. რა თქმა უნდა, დიანა, შემიძლია, თან ყველაფერს გავაკეთებ, რომ კარგად გამომივიდეს. რა, იანა, შენ ჩამანაცვლებ? მისმინე. მოიცა, შენ ხომ არ აგიღია ჩემი კოსტუმი? ხო, ბრაუს, შენ და იანას რამე შეთანხმება გაქვთ? კალად, ბურთი. ჯანდაბა, ჯიჯი? ჯანდაბა, ამ პატარა მოიპარა შენი კოსტუმი. ჯიჯი, აქ რა გინდა? მე ვარ კაპიტანი. მე ვარ თქო კაპიტანი. იანა, მე მგონი არ ხარ. დიანა მიპოვა თავის ფორმა, ხედავ? ჯიჯი, დროზე მოხვედი. ბავშვებო? იანა, მოიცადე. ჯიჯი, გაგიჟდი, რატო მოიპარე კოსტუმი? მიდი, გამოიცვალე. ბიჭებო, არა, დამსვით, მე ვარ კაპიტანი თქო. გოგოებო, რა კარგია რომ ვიპოვეთ ჩემი ფორმა. იმედებს არ გაგიცრუებთ. ხო, დიანა, როგორ მიხარია? დიანა, ძალიან გვიხარია რომ შენ ფორმა იპოვე. ხო, ნასტია? კი, რა თქმა უნდა. ხო, მეც ძალიან მიხარია. კარგით, წუთნახევარი არის დარჩენილი შეჯიბრამდე, ამიტომ წავალ და გამოვიცვლი. ჯანდაბა რა, ჯიჯიმ ყველაფერი ჩამიშალა. კარგით რა, გოგოებო, დიანა არის ჩვენი კაპიტანი. ხო, გოგოებო, დამშვიდით. თავარია რომ დიანამ არაფერი არ გაიგოს ამის შესახებ. ბავშვებო, ახლა გამოვიცვლი შეჯიბრისთვის და არასდროს არ გავუკეთოთ ცუდი რაღაცეების სხვას. ძალიან ცუდია. ესე იგი, გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ეს ვიდეო და დააჭირეთ ზარს. მალე გნახავთ კარგად. ვერ დამიჭერთ!